მოგესალმებით. გაყალბებული არჩევნების შედეგად ივანიშვილის მიერ მოხვეულმა თოჯინამ, სალომე ზურაბიშვილმა გუშინ გააკეთა უკიდურესად შეურაცხყოფელი განცხადება და გათქვა, რომ საქართველოს არ აქვს არჩეული და არც იარაღი. ტყუილა ნუამართლებთ ვის ჯერ კიდე დარჩენილი მათი მხარდამჭერები იმით, რომ ამ ქალმა ენა არ იცის, ან გიჟათ არის უბრალოდ და სხვა არაფერი შუაში არ არის პოლიტიკა. ეს არის პირდაპირი აბსოლუტურად ღია გამოხატულება იმისა, რასაც ფიქრობს და რაც უნდა ივანიშვილს და რაც უნდა რუსეთს. ეს არის გამოხატულება ჟურიზიებისა რუსეთის შეიარაღებული ძალების მხრიდან და რუსეთის სახელმწიფოს მხრიდან ჩვენ ჯარებზე, რომელმაც ჩამოაგდეს უამრავი 13 თუ 14 საფრენი აპარატი რუსეთის შეიარაღებული ძალების, რაც ავღანეთის ომის შემდეგ არ გაუკეთებია არავის. ეს არის შურიზიება იმ ჯარზე, რომელმაც დაჭრა პირველად მეორე მსოფლიო ომის შემდეგ რუსეთის არმიის მეთაური გენერალი ხრულოვი. მანამდე არასოდეს ძიმეთ არ დაჭრილა ომის შემდეგ არც ერთი რუსული საბრძოლო გენერალი და მეთაური მითუმეტეს. ეს არის შურიზიება იმ ხალხზე, ვინც ხელი აღმართა ტერზე, იმ ტერზე, რომელიც შეჩეულია ყველგან წინააღმდეგობის გარეშე შესვლას. ეს არის შურიზიება იმ ქართველ ოფიცერებზე, რომელიც უკრაინაში იცავენ ჩვენ ქვეყანას და არ მხოლოდ უკრაინას, არამედ იცავენ საქართველოს სახელს. ერთ სიტყვით, ეს არის შეურაცხყოფა ათეულობით ათასი მოქმედი ქართველი სამხედროსი და ასევე უამრავი ასობით ათასი ვეტერანის საქართველოს შეიარაღებული ძალების. ეს არის შეურაცხყოფა გიორგი ანწუხელიძის, ტატულაშვილის, შინდისის გმირების. მაგრამ ამის გარდა მე მინდა თქვა, რომ ეს არის შეგრებული პოლიტიკის გამოხატულება, ისე როგორც თქვა, რომ არ არის იარაღი, რას ნიშნავს არ აქვს იარაღი. საქართველოს აწარმოებდა საწარმო დელტაში ერთ-ერთ ყველაზე საუკეთესო იარაღს თავის კატეგორიაში, ყველაზე წინწასულ ელექტრონული ცეცხლის მართვის ავტომატიზირებულ სისტემას ლაზიკას საბრძოლო მანქანებზე, საუკეთესო ჯავშანტრანსპორტიორს დიდკორს, პირველად სოფლიოში უხმო ხუმბარტყორც. ასევე ჩვენ ბოლოს ვაწარმოებდით დოსან რაკეტებს, რაც სულ ხელზე ჩამოსათვლით ქვეყანას აქვს სოფლიოში. ამას გარდა მე მოვაწერე ხელშეკრულება ობამასთან 2012 წელს, რომლის მიხედვითაც ამერიკის შეერთებული შტატები აწყვიან საქართველოს ძალიან დახვეწილ იარაღს. ამიტომ საქართველოს იარაღი აქვს და საქართველოს შეუძლია აწარმოოს ძალიან მაგარი იარაღი. მაგრამ მე მინდა შეგახსენოთ, რომ ეს ის ზურაბიშვილია და რომლის პატრონმა ამას წინათ აფრინა ჰააგაში ეგრეთ წოდებული იუსტიციის მინისტრი ცულუკიანი ერთადერთი თხოვნით, რომ დააჩქარონ საქართველოს სამხედროების გადაცემა სისხლის სამართლის პასუხისგებლობაში საერთაშორისო სასამართლომ იმ ხალბი მასალების საფუძველზე, რომელიც მათ გადასცა ივანიშვილის დავალებით სუსმა, შეუგდო სუსმა და ასევე ცულუკიანმა და მისმა უცხებამ. ეს და ამას აკეთებენ იმიტომ, რომ ისინი ვარაუდობენ, რომ ეს არის ერთადერთი, რაც მათ გადაარჩეთ მომავალი წლის არჩევნებზე, თუ ქართველი ოფიცრები დაპატიმრდებიან და დადანაშაულდებიან საერთაშორისო სასამართლოს მიერ ომის დაწყებაში და არასწორად წარმოებაში. აი ამ ხალხთან გვაქვს საქმე. ეს ხალხი არის საქართველოს შეგრებული მტრები. ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ყოველი დღე მათი ყოფნის ხელისუფლებაში არის ძალიან დამაზიანებელი და ბოლოს, როცა შეიარაღებული ძალებს ვსაუბრობ, დღეს დაიჭრეს საქართველოს ქართველი მებრძოლები ავღანეთში. საქართველოს ყავს შეიარაღებული ძალები. ისინი დღესაც დიდი რისკის ქვეშ არიან და ვერანაირი განცხადებები ივანიშვილის მარიონეტების ამას ვერ შეცვლის. საქართველოს შეუცებად გათენდება.